Amerikis prezidentis Joe Bidenis sakhelit gamartul miqebas sakartvelos premier-ministri ar daestreba. Amerikis khmis mier gavrtselebuli es informatsia da dastura Shalva Papuashvili, man fakts areserioziuli utsoda. Არასერიოზული აქვს, რაზე უნდა ვისაუბროთ საერთოდ. ესე თავისი გაგზავნილი მოწვევა ერთ დღეს, მეორე დღეს უკან გაიწვიეს. უბრალოდ არასერიოზულია საერთ ჯამში ესეთი ქცევა. უპირველეს ყოვლისა, ეს არის ამერიკის და ამერიკელი ხალხის შეურაცხყოფა, რასაც ჩვენ ახლა ამ ქცევით ვიხილეთ ადმინისტრაციის მხრიდან. მეორეს ხო ხედავთ, რომ ეს რაღაცნაირად რაც უფრო ყახია თუ რაც უფრო აუხსნელი არის ხანდახან ესეთი ხმედებები, ან რომ რაც უფრო ასე ვთქვათ, მძიმე არის გარკვეული თუ რაც ხმედებები, ეს პირდაპირ ინდიკატორი არის საქართველოში ოპოზიციის მდგომარეობა. რაც უფრო აი ეს გვაჩვენებს ზუსტად, რომ იმდენად სავალალოდ არის ოპოზიციის მდგომარეობა, რომ აი ასეთი რა გითხათ, ნუ აი ყველანაირ სტანდარტს ქვემოთ ხმედებები, სადაც კი აღარ ერიდება მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია, ნუ რაღაცნაირად უბიძგოს ოპოზიციას, მისცეს თემა სალაპარაკო, და ეს არის სამწუხარო, ესეც ერთ-ერთი გამოვლინება არის ქვეყნის შიდა პოლიტიკაში ჩარევაში. რაც შეეხება ზოგადად ამ საქციელს, ვერანაირად ვერ შევაფასებ. ერთი რამე თქმა შეიძლება, რომ ამდენი წელია ამერიკის ადმინისტრაცია ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს გვიწოდეს და სტუმარ მასტიმბლობა მაინც ესწავლათ ქართველი ხალხისგან, მინიმუმ ეს შეეღოთ, წაეღოთ ჩვენი ხალხისგან, სამწუხაროდ როგორ ჩანს ესეც ვერ გაუზიარეთ სათანადო.